კი ბატონო. აბა. მოდა წავედით. დაპირება შევასრულე ხომ მოვედი შოუში, სიმღერაში შემეჯიბროს ვინც გინდათ გამოუშვით. მოვუსმინე თქვენს მონოლოგს, დაგიწყვიათ ლექსა და ისე კარგად გამოვიდა, ნეტა ადრეც გეცადათ. სულ ხუმრობთ და თან ღლიცინებთ, ხშირად ახართ მთვრალები. მე კი სცენის მტვერით ვსუნთქავ, ქევარ წვალებით. ლალები, ლალები, დიმნი და ლალები. მაშინ მაინც გამიხსენეთ, როდესაც ხართ მთვრალები. გადაცემა სახალისო და სულ კარგი გამოდის, როცა კახა კუპატაძე შოუში სტუმრად მოდის. იმიტომ რომ ჩვენი კახა იმერელი ბიჭია, სტურუეთს კი ასე ამბობს, მსახიობის ნიჭი აქვს. ზედით მეც იმერელი ვარ, მამითა ვარ კახელი, მაგრამ ახლა ვთბილისელობ, ძმაკაცი მყავს ვაკელი. მეც აქაურ ჰაერს ვსუნთქავ და სუფთა მათ ცინდისი, ორივე თზე იწყება თერჯოლა და თბილისი. ლალები, ლალები, დიმნი და ლალები, მაშინ მაინც გამიხსენეთ, როდესაც ხართ მთვრალები. ლალები, ლალები, ჩვენს კენ გქონდეთ თვალები და ამ შოუს მაყურებელს ყველას გენაცვალებით. ლალები, ლალები, დიმნი და ლალები, მე რესტორანს ვიკისრებ და თქვენი სტუმრეთ ვალები.